But I said it's so cool car. I love Mitsubishi. So. Please. Wait. So much mud here. Oh my. Cool. Oh. So cool. ცოტა მარცხნივ. აი ცოტა ისე რო ყოფილიყავი რა, აი. ხო. But I said it's so cool car. I love Mitsubishi. Cheap. Close window. Oh. So, Meliko, so. Არა, ფოტოს გადავიღებ ერთ. დაიცა? გადაგიღებ რა ერთ კარი გააღე. Realso მაგარი იყო. But I said it's so cool car. I love Mitsubishi. Cheap. Close window. Oh. So, Meliko, so. არა, ფოტოს გადავიღებ ერთ. დაიცა? გადაგიღებ რა ერთ კარი გააღე. Realso მაგარი იყო. შემოგესხმება. Meliko. ჩამოწი.
დაიც. ხო. ხო და მისმინე 4-იანზე დაიცადე. მე მგონი ეხლა აქეთ მოდია. დაიც. არ ჩაშალო. Oh, fine. Huh? რა, აბა? 4-ის ჩაგდე? ვიცი რა, 2-იანი არის უკანა 2 და 4-იანი არის წინა 4. ანუ უკანას და წინას. Oh, fine. I'm okay, finally. Look here, guys, look here. Oh my god. Კაი, ჩააქრე რა, ეხა 1-5 წუთი. ჩააქრე გათიშე. დაისვენოს. მოდი ხა მიმოხილვა გააკეთე რაქენი. აქეთ გადმო. აქეთ არა. I'm mud stuck, really mud stuck. Vārtvaras gals. This is not stuck. It's really mud stuck. It's real. Look here, guys. It's what we chunk. But it was reality. It was not show, something like that. It's not sure. არა უშ გაურეცხავთ მაგას მე გაურეცხავ გარეცხოს პოება მაგრამ გარეცხოს რა დაგემატებინა თან ხე გარეცხოს თქვათ რო არის არა ხელი კერხელით მე გაურეცხავ ხელი ვიხდე თილად გადაუხადა და ბარემ ხომ გარეცხავს მაგას სახე არა მაგაც გარეცხ მაგრამ ისე ვერ მივუყო ისე ვერ მივუყო წყალი მან ხომ და It's so crazy. So when you watch this video, say which video is better for Mudstack. This is the best one. I said it's car Mitsubishi Pajero. Yeah. Very nice. No, it's not here. It's GDE. Look. Look. Don't do it for a small For you. For you it's not different, but something is different to mechanical. Technical. you it's more strong. Really. Yeah. Look here. Boom. მესამე განაცხადი გადავიღოთ. ცოტა გაიწმინდა. ეხლა მესამეს რო ჩავთავ რა. მოდით მოტორს ჩავხედოთ ბარემ ეხლა. ვაიმე. აგერ არის წები. არა, ამას ვამბობ. მე გიშველო, აი. შეხედე, ელიკო. მოიცა. ცხვირი გაურეცხა. გიშველე რა საფეთკი. სანამ ზემოთ გადავიდა. შურს. მანქანა შეხედე, შენი ფეხსაცმელი გაღელვებს. კი. მოდის მაგალ ნახოთ ეს ძრავი რა. სანტოლოხი აქ. აი, გადავიდეთ. ისა. ჯერ გავხსნე ხა იქ უნდა გადავძრო, გადმოძრო კალახიანი ხეხებით. ისვენე. ეხ წყალში რო გაიარო იქით. გაიწმინდება ცოტა რა და მიდი კაი. ეგრე ვქნით. ეცადი არ დასვა რო შიგნი არ შეეტყოს. დიდი.
იწმინდება. ნელა ქენი ნელი.